თუ შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც სააკაშვილს როგორც პოლიტიკოს უპირისპირდებოდა მისი, ასე ვთქვათ, მისი პოლიტიკაში ყოფნის პირველივე დღიდან, ასეთი ვარ მე, მაგრამ არ შემიძლია არ გამოვხატო, არ ვაღიარო მისი ნაბიჯის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური წონა და მისი პიროვნული თვისება და მისი პიროვნული სიმამაცე ამ ნაბიჯის გადადგმისას და არ შემიძლია არ ვიყო შეშფოთებული იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი ზის ციხეში და შიმშილობს. რამდენიც არ უნდა მომწონდეს ან არ მომწონდეს, მე ვარ საქართველოს მოქალაქე და მე ვიცი, რომ ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი ქვეყნის ბიოგრაფიისთვის ეს არის რთული მოვლენა. თუ ვიღაცას ეიოლება ეს საქმე, ესე იგი არ ესმის. ესე იგი არ უნდა რომ გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან, როდესაც ცხვირში ის აგვა გაყრილი, რა ქვია, ძვალი და დაუბივართ ნახევრად ტიტულები და ვაპირებთ, რომ შევჭამოთ ჩვენი ტომის ბელადი ადრე თუ გვიან. ამ მდგომარეობიდან ცხვირში ძვალგაყრილი და ესა რა ქვია, ცეცხლს ირგვლივ მორბენალი ადამიანის, ადამიანების მდგომარეობიდან ისტორიულად უფრო მაღალ საფეხურზე თუ არ გვინდა რომ გადავინაცვლოთ, მაშინ შეგვიძლია ძალიან დიდი სიხარულით ვთქვათ, რომ სააკაშვილი დაპატიმრებულია, მაგრამ კიდევ ერთხელ მოგწონს თუ არ მოგწონს სააკაშვილი, სააკაშვილი არის საქართველოს ისტორიის პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და ადამიანი, რომელიც დღეს ზის და შიმშილობს. თავისთავად ეს მძიმეს ხდის ამ მოვლენებს.